მოგესალმებით მეგობრებო, კლავ წეღან გვინდა და ჩართვა, დეზმირს უნდა და ჩართვა და მოდი ეხლა დავპატიჟოთ დაზმირი. დეზმირს რატო უძახი არ ვიცი, მაგრამ დაზმირი. დაზმირი. დავპატიჟოთ დაზმირი და ვნახოთ ჩაგორთვება თუ არა. მოკლედ წეღან გამომიგზავნა დაზმირმა თუ რა ფოტოს უგზავნიდა და რაღაცნაირად იმედის ლოგო იყო გაჩხერილი შუაში და იმედი რა შუაში იყო ვერ გავიგეთ, მაგრამ აი დაზმირი მოდი ახლა ამას გადავუგზავნი დაზმირს. არ მომატებინებს, მაგრამ ნახოთ სადოთ. კაპა. ერთი სიტყვით YouTube-მა აქცეპტირენ დაზმირი ვენ ეზი ცუშტიმ ნიმგერი ინცუში აბა ნახოთს ლიკვიდი დოგმას როგორც კი ვახსენებ Facebook-ი აღარ მატვირთინებს ვიდეოებს ჩემს გვერდზე აჰა აი გამოვიდა დაზმირი მოკლედ დაზმირი აი ესე ცოტა შორტს გავიკეთე იმიტომ რომ ეს მე ჭვის ხოლმე რაღაცა ვიდეო ჭვის ხოლმე აბა შო ფო კარგავ გამარჯობა გამარჯობა ბავშვი გამარჯობა ნახე თავი თავი გიჩანს აი ეგრე ჯობია გამარჯობა ცოტა და გადაგვიგი ვარ რაღაცა სოდეთ რავი არამეშოთ რავი რაღაცებს მუშაობ სახში მარტო ვარ და მარტო რა გამომაჩენ მუშაობ რავი ხო ყველანი მუშაობთ ყველანი საქართველოს ჩემს გარდა მე მგონი ზე არის და 10-დან ამოცხადებული თუ ერთი კვირა და რაღაცები დასამთავრებელი მაგ და რაღაცებს ეძებს არა არცალია ძოქს მუშაობა ეცკალოსანე ვარ მიცი აბა საქმეზე გადავიდეთ რა ხდება ანუ რასაკიც თან გინდოდა საუბარი ანბანზე დავიკავშირდი ეხლა რაზე საუბრო რეკულად კი მინდა საუბარი ხო რაღაცებს რა ვიცი აი რაზეც ხო არის ეხლა იჭერს კარგად გასიტყვით, მაგრამ ხმამ შენი რაც. შენ რაზე საუბრობდი ახლა წეღან? წეღან საუბრობდი ქართულ ანბანზე. აგი кай ამარა, ჩვენ რა გვეშველება საერთოდ საქართველოს მოსახლეობას, იგი გამაგებია ეს. აფერ შეიძლება რომ გამოფიზდეს საქართველოს მოსახლეობას რომელსაც ძინავს თუ ჯე რომელსაც არ გაუგვიძია თუ რომელიც გვიძარია 130 და 150 წელი ოიცო თქოს რა აზრი აქ გვიძა იგი რა ქვია აზრი არა თუ ისე მოკდა ვერ გეიგო აზრი არა არსებობს ასეთი ადამიანები ძალიან ბევრი რომელსაც რობოტი იცის, მაგრამ აინც არ იცის, მაინც არ ჯერა რა. ხო და რა არის ჩემი აზრით, აი ვისაც გული შეთქება რა, ნაღდათ და ვინც ფიქრობს, რომ ამ სიცოცხლეში შესაძლებელი ახლა გაქვს შენ რამის შეძლების თავი თუ სიცოცხალი სანამ ახალ მაშინ თუ მიხვდი რამეს თქმა შეგიძლია, რო თქვა, რა ვიცი, თუ რამე დაინტერესდები, რო თქვა, იკითხო. მაგალითად და სხვა ვინმე აი რო იცოდეს და რო აგიხსნან რა რამე დადე ეკლეს ვისაც გული შეტკივა ხო შეიძლება დააორგანიზოთ და შევხვდეთ რამოდენიმე ადამიანი
რა ვიცი, გინდა სასულიერო პირებიც იყოს, ნებისმიერი, რა ვიცი. შევხვდეთ სადმე და ვისაუბროთ ნორმალურად. ესე რეპლიკების გარეშე და რა ვიცი, ესე რომ ვისაუბროთ. ო არა, ეს მე მერამდენე ხარ, ეხლა არ ვიცი, არ დამითვლია, მაგრამ უკვე მერამდენე ხარ, რომელიც მეუბნება, რომ შეხვედრა საჭირო, საუბარია საჭირო, შეკრება საჭირო. ამას მეუბნებიან ის ხალხი, ვინც მისმენს. ვინც მისმენს ჩუმად, რომელიც არ მიმჩნევს, ვითომ არ მისმენს, ხო? ის ხმას არ იღებს. იმას ის მაკულდება ჯერ რა ტიპის ვინმე ვარ რა, ვერ გაიგო ჯერ ვინ ვარ. დაწყებული უშიშროებიდან, დამთავრებული რუსული აგენტიზმიდან, არ ვიცი, ვაკვირდებიან ჯერ ვინ ვარ, ვერ გაიგეს. როცა პირდაპირ მეუბნები, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ. ვარ ადამიანი, რომელსაც აინტერესებს საქართველოს სიკეთე. თუ შენ საქართველოს სიკეთე გაინტერესებს, მაშინ მესაუბრეთ, მესაუბრეთ, რამე გამიფუჭებია ამ ქვეყნისთვის? არაფერი არ გამიფუჭებია რაღაცაში და შენ ახალ მართალი და თუ კი რაღაცა სანამ გინებამდე არ მიმიყვანეს, სანამ არ გამანერვიულე, სანამ რაღაცა, სანამ კუბოში არ ჩამდებენ ალბათ, მანამდე არ იცი. აი, უყურე მომავალი თაობისთვის ძალიან ცუდი მაგალითია რა, ანუ რასაც ეხლა გინდა ტელევიზორში, გინდა ნებისმიერ, გინდა ეკლესიაში, გინდა ქუჩაში, რაც ხდება, ძალიან საშიშია მომავალთაობისთვის. ჯერ ხვალ რა იქნება არც ვიცით რა. მე მგონი ატომი გაშობილი აქვს და ეხალხი იმიტომ ასე და ანუ მართლა ეტყობა რა, გამოთაყვანები, რა ვიცი, ყველგან ეტყობა, რა ვიცი. მაგას რა თქონდა საუბარი, იცი რამ ხელა მჩხიბავებს ქირაობენ ეგენი და რამ ხელა მასშტაბებით აკეთებს მჩხიბავას. ეს ძალიან სერიოზული თემებია. აი, მჩხიბაობა დღესდღეობით არის, როგორ იცი, აი როგორც ჩვენ კომპიუტერები გვიდგა სახლში ყოველას თითქმის, ისევე მჩხიბაობს პოლიტიკოსების და უშიშროების ხალხის უმრავლესობა. ეხლა არ არის იმაზე საკითხი, არ არის ლეპტოპიდან შემოვლენ და დაგათვალიერებენ სახლში რასაკეთებენ, რასაკეთებ, თუ რასაკეთებს მოსახლეობა, თუ მობილურიდან მოისმენენ, თუ ისე გაგაკონტროლებენ რასაკეთებს. აი მაგალითად, არსებობს ესეთი პრაქტიკები, სადაც ჩვეულებრივად შეგიძლია შეხვიდე და ადამიანი დაინახო რასაკეთებს ამა თუ იმ მდგომარეობაში. ну ამას ჭირდება რამდენიმე ადამიანი და ამას აკეთებს უშიშროება. მაგრამ ეხლა მე რა მაინტერესებს, იცი? უშიშროება რას აკეთებს, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის. მისმინოს, ისმინონ, გაიგოს ად რა როდის რას ვაკეთებ, როდის სად წევარ და როდის ავდექი და როდის, მაგრამ მე მაინტერესებს ერთი რა. ფრიზელი ხალხი ხო, ვიცეთ, ეს ჯადო არ მუშაობს და ვერ ადამბლავებს ეს ჯადო ფრიზელ ხალხს, ხო? აი ეს ფრიზელი ხალხი რას იმოქმედებს, ახლა გეტყვი, რა უშლის ხელს ამ ფხიზელ ხალხს? პირველი არის ის, რომ ძალაუფლების მოყარეობა, რომელსაც გონია, რომ მე ვარო და მე უნდა ვიყო და მე შევკრიბაო და მე გავაკეთებო. მეორე არის ის, რომ ეს გოგო დებილია, ის ბიჭი დებილია, ეს დებილია, ეს მარტო თვითონ არის მაგარი, ანუ არავის აზრს არ ისმენს, მიმღეობის უნარიანობა არ გააჩნია. მესამე კატეგორია არის ის გამოფხიზებული ხალხის ხალხთაგან, რომელიც ფიქრობს, რომ აი ეს შენსავი და ჩემსავი უნდა შეხვდეს. აი უნდა შეხვდეს, უნდა ილაპარაკოს, მაგრამ ვერ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ რო შევხვდეთ და ჩვენ რო ვილაპარაკოთ, ჩვენ მოგვატერენ ესეთ რაღაცას, სექტა. გესმის? საქართველოს კეთილდღეობისთვის თუ საუბრობ, შენ ხარ სექტა, ესე იგი. ნუ გაგიგდებენ ეგრევე ხმას, რომ სექტა ხარ. საქართველოს ეს ეკიპაჟი გული, უმრავლეს შემთხვევაში უვიცები არიან, ანუ გაუნათლებელი, ანუ არ არის იმაში ჩახედული, თუ ნამდვილად რა პრობლემაა საქართველოსში. ანუ პოლიტიკოსებიდან დაწყებული, ანუ ვინც არიან, ხო, ახლა მეტნაკლებად უმრავლესობა შესაძლებელია, რომ მართლა არ იცოდეს და ვერ ხვდებოდეს და ზოგი არის, რომ იცის ნამდვილად, ყველაფერი კარგად იცის, მაგრამ სპეციალურად ისე იქცევა, იმიტომ რომ ისე ჭირდება ბიზნეს რა და მაყუც, რო დიდი მაყუთი იშოვოს რა.
ევა კუდი აქ იცინოს მე რომ ვინ ვერა პარლამენტში არის დაზიმირ შესული, ყველა არის გაყიდული უკვე რა, ხელი უნდა მოაწერო. ხო, მე რა არჩევნებზეა საუბარი. რა არჩევნებზეა საუბარი, სისულელია, რა ბლეფია. არჩევნები არ არსებობს ამ ქვეყანაში, არა. აი ახლა, კი რა, ჩვენ ჯერა რომ არჩევნები უნდა შე, ანუ ესე უნდა შეიცვალოს და ეს რეალურია და ნორმალურია და ნამდვილად ხალხისთვის არის და რაღაცა ესე არიქა ნაციონალი მოვა, არიქა ოცნება მოვა, არა და ამ დროს გამჩა ერთი არიან თვითონ რა, ანუ ყველა არის ერთი. ახლა მიშას და იმას კი არ ვადარებ, მაგრამ იმან თუ რაღაცა დააშავა, აი ნაკლებად ახლა მაგენს რატო უნდა ვადარ ერთი სკოლი მეუბნებოდა. ანუ მიშას, ბიჭო, მიშას მეც არის რომ მეთქი არავის კაცო. მიშა დავით აღმაშენებელს შეადარე მეთქი, ნებისმიერ ანუ სხვა ისტორია რა გვაქვს, სხვა შეადარე, რაღა მიშას ადარე კაცო. ატომ მიშა მიშათ უნდა აღვრიცხოთ ჩვენ სიმდიდრე და ღარიბობა და გაჭირება და დალხინება რავი ახლა მიშა არის ოცოცხალი მაგრამ რავი შემოვჭით ხო ხოდა აა ერთ-ერთი ცოცხალთაგანია ეტყობა და იმას მისტირიან ამათ ხო სჭირდება და ანუ ესეთ ხალხს რომელიც ჯერ ვერ გამოფიზებულა მაგას სჭირდება ბელადი იმას რომ გადააბარებოთ პასუხისმგებლობას ერთი ადამიანი რომელიც შეეცირება გამოიწერია ემაგია სექტა ხო ანუ ვინაა ზოჯი ჯაიან სადაც გონი კაცო ანუ უკვე ერთ ანუ მიშა თუ არ გამოვიდა ციხიდან ვერ დაიპყრობენ ქვეყანას აზე ხარ ანუ ეს არის სექტა და ადამიანის ნუ რა ვიცი ახლა ახლა მიშა თუ ხმას ისიშვლებს და იგი რა ქვია მაგნაირი თუა გამოუშვათ მაშინ მაგზელოს ატირე და გოუშვათ საცხა იქო მიშა რას წყვეთ თუ რაღაცის გაკეთების უნარი აქვს გააკეთონ თვითონ მიშა აკეთებდა ყველაფერს და თუ მიშა აკეთებდა ყველაფერს ესე იგი ისაზიზღვევების მარტო მიშას უკეთებია რა და იჭრებიან ყველანაირად ხო ვიცი ახლა ყველა ნორმალურად რაღაცა უნდა შევხედოთ მამა ახლა ვარ ცოცხლები აგედა აი ეს გოგოს ვიცნობ ხომ დიდი ხანია და წესიერი კაი ადამიანია და რა ვიცი მეგობრობთ და რა ვიცი გამარჯობას ვიკითხავთ ხოლმე რა ვიცი ერთმანეთს და ისა და აუ ბევრია ისეთი ადამიანები რომელიც რა ვქვია დაინტერესება რა ვიცი ყველა ალბათ რა ვიცი ანუ რა პრობლემაა აუ ერთი მეუბნება რა ქალი მას ასე ვსაუბრე და ქალი რა გოგო იყო რა ვიცი ქალია გოგო ხო და რა ოცნება არის უმაღლეს დონეზეო თუსო როდეს მეო ყოლეაო თავრობაო ეს არისო ოცნებაო რა ახლაო ადა რა ვიცი ნამდვილად ასეა ნეტავე თუ რა ხდება აი ასე თუ მაშინ რა უმაღლეს დონეზე რა მიიყვანა საქართველოსში აბა უმაღლეს პოლია საქართველოს რა ქვია პატრონი რა ანუ პრეზიდენტი თუ რავი რააც აუ ჩვენ ყველაზე მაგარი მაგრები არიან ესენიო რა საქართველოს როდესაც ყოლია რა ხოდა მაგას ვინ ამბობს შეულებრივი მოქალაქე მაგას ვინ ამბობს ჩვეულებრივი მოქალაქე თუ სამღვდელო პირი? არა, ის იყო, მე მგონი, რა შე ვიღაცამ დაუწერა შეყვარებული ხარო თუ რაღაცა ვიღაცისო. ალბათ შეიძლება მეგობარი იგი რა ქვია, ის იყო რა ალბათ რა ვიცი. მეგობარი. ამ თვითონ იყო შეიძლება, რა ვიცი, ცნობის წევრი. საქართველოს პირი რომელიც გიორგი ბწყინვალე შერაცხა უკვე ეკლესიამ. იცი შენ ეგ? გითხარი? ხო მოისმინე ის ლაივი? რა? ბიძინა ივანიშვილი გიორგი ბწყინვალეთ შერაცხა უკვე ეკლესიამ. ცოცხალი გიორგი ბწყინვალე. მინდანი რა? სერიოზულად ხო? ხო, ისე ბწყინვალე. ეს შიდა სამზარეულოებში ლაპარაკობენ ეგრე. არა, გიორგი ბწყინვალე და დავით აღმაშენებელი ერთად არის გაერთიანებული. ეხლა ეგ ზაუჯი ერთ-ერთი ბერისგან, ეს ბერი არის მოკლედ გეტყვი და ერთი სიტყვით არის ესეთი განხეთქილება. აა საეკლესიო საზოგადო ანუ მონასტრებში და ყველგან მრევლში ავრცელებენ ესეთ ინფორმაციებს, რომ ივანიშვილი ისეთი მაგარი დიპლომატია, რომ გიორგი ბრწყინვალე სად არია.
გიორგი ბრწყინვალე საქართველოს ისეთ მდგომარეობაში დაეხმარა და ისეთ მდგომარეობაში ამოწია და ომები და ისინი გააუქმა თუ აიშორა თავიდან ერთი წუთით რა რომ ესე იგი როგორც ივანიშვილი აკეთებს ამას ისი აკეთებდა გიორგი ბრწყინვალეც ხვდები ანუ ეხლა კარგად დამაკვირდი როგორ სახე მაქვს რა ამას მიყვება ბერი რომელიც არის ეპარქიასთან ახლოს ნუ ეხლა შევარდნაძე მეთქი. ამ ილღაზას შევარდნაძეს რატო უწოდებ არ ვიცი. ილია მეორეს უწოდებ ამ ბოლო დროს შევარდნაძეს და რაღაც შევარდნაძე ხო არ ზის მასთან. ეკოტინება. კაცები არის ხო? ადეშკას არ აძლევს რა. ხო, ვინ? ხო, არა, ხო, მე რატო ენაზე რატო მომიცი, რომ შევარდნაძე უზის იქ. და მის სულის წაყვანას ცდილობს ალბათ რა. ხო და ეხლა ნახე საქართველოს უმე ისე დღეში აქვს საკითხი. ეს მეორე ისა ყვა, ცუდად ყვა არ არის და ყვა არ მალავენ რაღაცა. შესაძლებელია, აი მე უკვე აშკარად მომდიზეს მე სიძული, რომ უნდა ვიყვირო. მაგრამ მე უკვირი. აი შენ რატო არ შეგიშვის? ერთხელ მაინც არ შეგიშვის, ხო? არც არავინ დაგელაპარაკა, ხო? არავინ არ ეხლა ნახე რა სიდ რა ვითარება ნახე მე მივდივარ იქ კარგი პირველ მისვლაზე გიჟი მგონივარ ხო ჩემი ძმა ჩემო ძმა ხო იცის რომ მე მაინც გიჟი არ ვარ მისმა წინამძღვარმა ტიტულარულმა ეპისკოპოსმა რა ქვია მაგას კაცო სერაფიმემ ხო იცის რომ მე გიჟი არ ვარ ხო შეიძლება რომ ტიტულარული ეპისკოპოსი სერაფიმე დამიკავშირდეს მე და ვიტყვეს აი შვილო მოგისმენთ, გისმენთ, აბა რა ხდება? ხო, ხო შეიძლება. არ შეიძლება? მე უნდა დავიჩოკო ფეხებზე ვიფიქრო, როგორ არ შეიძლება? აბა ქრისტიანმა ქრისტიანს რა როგორ უნდა დაეხმაროს? შეიძლება რაღაცა ვწდები და მოდი მაშინ მე დაგივსო კითხვას, კაროჩე და დამაკმაყოფილე შენ შენახარ სულიერი ლიდერი, შენ უნდა დაგიჯერო და ახლა ვერ გევიგე, რატო რაფერ უნდა დაგიჯერო აბა ახლა ვერ გევიგე ახლა. ასე ფოკუსნიკი იმარ. არ მისმენ. გაგაშტერებს კაცო, მაგრამ ის წმინდანი და ის ხო არ არის ახლა ვერ გევიგე რა ქვია ვაო ცოცხალი წმინდანია ამბობენ და ცოცხალი წმინდანი არ იღებს ჩემნაირ გოგოს მე ისა ვარ არავინ არ ვარ ჩემნაირი გოგოები არა მაგრამ იმისნაირი ბუზალაძისნაირი კი იღებს ისეთნაირს და ვიცი რა წმინდანს რა რამი რა განხრით შეხედავთ და რანაირად ვიტყვით ანუ რას ვიფიქრებ წმინდანი არ შეიძლება კარგი დაბანილი და გაპარსული და გაიგია და აი ამას უწოდოთ წმინდა სულთა წმინდანი ადამიანი ხო რა არის ხო და ჩვენ ასე უწოდოთ წმინდას მაგასაა თუ შეიძლება ჩვენ ასე უწოდოთ და რეალურად მომისვინე ერთი რაღაც მინდა გითხრა რა პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ ჩვენ გამოფხიზლებულებმა ვიზე ჯადომ არის მოქმედ და არის შევიკრიბოთ პატრიარქის სახლის წინ პატრიარქის სახლის წინ უნდა შევიკრიბოთ. სახლი რა არის კოშკის წინ. და აი ამ პატრიარქს უნდა მოვთხოვოთ ჩვენ. ჩამოვთვლი უკვე ხუთი სამხელი მაქვს. ერთი სამხელი არის 48000 ბავშვი რომ მოგვინათ და ეს რას ნიშნავს? მეორე სამხელი. მეორე სამხელი არის აბრალებენ მაგას პირველი პრეზიდენტის ძვირადღამსახურდიას მკვლელობას. მესამე არის თუ არა ეს მართალი? არის. მესამე სამხილი. არის მამათ მავლობა, რომელიც არაერთი გამოჩნდა, რომელიც ამბობს, რომ შემომთავაზა. მეოთხე სამხილი არის რატომ მიმდინარეობს ეკლესია მონასტრებში ვაჭრობა? იმ დონეზე ვაჭრობა? მაგი ვინც ხა შემომთავაზა სიტყვაზე იმან თქვას, მაგი, მაგრამ სხვა პრობლემა ერთი კითხვაც რო იყოს, ხო დასასმელი? ის კითხვა უნდა დაკმაყოფილდეს რა მაგალითად. ხო, მაგალითად პირადად ჩემი კითხვა რო დაკმაყოფილდეს, ხო? პირადად ჩემი კითხვა რო დაკმაყოფილდეს. მაინტერესებს რა საბუთი ექნება, რითი გამართლებს თავს რა? რატომ არ მიმიღო? რატომ დამაიგნორა? რატომ? ხო, მე რე ანუ პასუხი ვინმე მაგაზე პასუხი გაგცა საერთოდ? გამცავი მოწრობებს არავინ არ გამცა პასუხი არავინ არ გამცა პასუხი არავინ იცი რა პასუხი გამცა გეტყვი შენ რო შეგიშვან სხვებიც უნდა შეუშვანო რა აბა რა უნდა ქნა ვერ გავიგე აბა არ უნდა შეუშვა
ეკლესია თუ რა ქვია კლუბი არა მე დაწესებულება ეკლესიას მნიშვნელობა რა არის ეკლესია რა ანუ ეკლესიის მნიშვნელობა შეიძლება ამიხსნა ლაივში აგერ ხალხი ხალხის კრება არის ეკლესია ეკლესიაზე ეკლესიაზე არის ხალხის რა სად მიხვა ეკლესია ეკლესია ანუ რო ვიცით რო ვიკრიბებით რაღაცა რო შევიკრიბოთ და ვიმშელოთ ესეა მაგით არა ეკლე ანუ ეკლესია ზოგ წარმოდგენ ანუ გვდლებით შეიძლება თქვას მას ესეთი რაღაცა რო ეკლესიაში თუ არ მოდი და არ ილოცე და არ იგი ხო აი ესეთი რაღაცებს რო ხსნიან თვითო იკარგება მერე იგი წმენა გეიგე ეკლესიაში თუ არ მოდი ღმერთს ვერ ნახავ ეს არის ესეთი რაღაცა არ შეიძლება ამის თქმა რა ეს არის პირდაპირ არაქრისტიანობა და რა ვიცი ცრურწმენა რა პირდაპირ რა გვდელმა ეს არ უნდა თქვას რა ეკლესიას გარდა თუ ღმერთი ვერ ნახე შენ ვერ სატყაროჭა მაშინ შენ არ ქრისტიანი არ ახარ და აუ მე თვითონ შემეკითხე როგორ მესმის ქრისტიანობა შემეკითხოს ნებისმიერმა და რა ვიცი შეგიძლია შენ კითხო შეგიძლია ნებისმიერი რა ხო რა ვიცი აი მაგალითად შენ როგორ გესმის შენ როგორ გესმის ღმერთს სად ნახავთ სად არის ღმერთი სად ყოველთვის ნახულობთ რა ვიცი ყოველთვის ნახულობთ ყოველთვის არ ჩემთვის მაგალითად ყველგან ღმერთი არის ყველგან არის ხო და თუ ეგ არ ვიცი ახლა ვინ რომელი მღვდელი იძახის რომ ეკლესიაში თუ არ მოხვედი მღვდელს ვერ ნახავ მე ვიცნო ბევრს რომ რომელი ეძახის ხალხს მრევლს რომ მოდი ეკლესიაში თუ ეკლესიაში არ შეხვედი კომუნიკაცია არის გაზრების გაცვლა მოდი შეერწამე გაზრების გაცვლა არის კომუნიკაცია არის და რა ვიცი ვიღაცამ რაღაცა მეტი რო ვიცი დაუშვათ ლოცვა ჩემი კაი შეიძლება მეც ვისწავლო და იმის დონეზე ვიცოდე მაგრამ იმას კი არ ნიშნავს რომ მეორეჯერ ერთად არ უნდა შევიკრიბოთ არ უნდა ვილოცოთ კონცენტრაციას აკეთებ სანთელს ატოვანთეთ სანთელში ვინმე ვიცის ამის ხსნის ვინმე სანთელს ატოვანთეთ საერთოდ ეკლესიაში ხო რა დანიშნულება აქვს სანთელს მაგალითად რა ვიცი ესეთი რაღაცები უნდა იხსნას სანთელის ერთი წყაროა ვიცი ბატონო სანთელის ერთი წყაროა არა ეს ხო მაფიურად არის ეხა გარაკეთებული რომელიც არაქრისტიანულია ჩემი აზრით ერთი მამაოს ვიცნობდი ბაღნომაში რა მე არჩი ბევრი ყოდა მაგარი იგი იყო რა მოცველი მამაოს ვიცნობდი და ქუთაისიდან წამევიდა და აგერ ის არის რა ფეისბუქში რო არის კომედი შოუში არის ბაღნებიც მე ვირო არის ჩირგაძეები იმის სამეზობლოში გააკეთა იგი ეკლესია და მახსოვს კარჩა იქ ავედი და იქ სანთელი რამდენიც გინდა იმდეს ეიღებდი და ანთელი თავის ხელით აკეთებ და არ ყიდიდა და რამე რა ნუ ფულს არ გეულოდო და შენ თუ რამეს აჩუქებდი ალბათ რა ვიცი მე არაფერი არ აჩუქებია სადა ამანთე სანთელი და ჯერ ვიყავ რა ესე არის კაი ახლა რა ვიცი მე მგონი ასეა კაი და ეკლესიის კარი ხამე არ უნდა იკეთებოდეს საერთოდ კარი არ უნდა იკეთებოდეს თუ ერთ საათში ბეთანიაში არის ესეთი მდგომარეობა. ნუ მეორე მგელი მასე თუ გვიჭის რომ გდლები არ აკვავს და ხამეს ვერ გავათებს, რომ ვინმე პასუ რო შევიდეს, ვინმე გაჭირებული ადამიანი და ეხლა რაღაცა ცუდად იგზენი თავი ან გამემეცხა და ანგელოზი ან რაღაცა ხო და მინდა ეკლესიაში დაუშვდე ჩუმად და ვილოცო, ხო? ამის უფლება რაფერ უნდა წაართვა? არა, ახლა დაღავებულია ვარსკვლავები, ამას უნდა დილას უგათენ ამას ზერო დაარტყავს, მაშინ მოდი. ესე ხო არ შეიძლება მაგი ხო არა ქრისტიანობა. ამაში მეთანხმებით ამან. გეთანხმები და სწორედ მაგაზი ავტეხე დიდი ამბავი რომ როცა მიყვალ ბეთანიაში ჩახვალ მთელი ოჯახით დადგები და 6 საათზე პუნქტუალურად დაკეტავენ ეხლა გაყრიან ეკლესიიდან გამოყრიან ეხლა უნდა გახვიდეთ და შიგრო ხარ იმედ ეკლესიაში უკან ერთი ნაბიჯით უკან დგას სმირნაზე ის სპეცნაზმელი რომელიც პირდაპირ ხელებში გეცემა თუ მობილურს ამოიღებ და თამარმეფის ფრესკას თუ მოინდობებ რომ გადაუყო და ერთი მღვდელი იქ ყარაულში აუცილებლად დგას, გიყურებს, ათვალთვალებს იქ რა ხდება. მოკლედ ერთი სიტყვით 6 საათი ხდება თუ არა ყრიან გარეთ ეკლესიიდან, იკეტება ეკლესია, გინდა ლოცვა, არ გინდა ლოცვა, არ გეკითხებიან, ყრიან. ეხლა მე მაინტერესებს ერთი რამ, რა? მე მართლა ვინარი პასუხისგებელი? პასუხისგებელი არის ილია მეორე. ყველაფერზე არის ილია მეორე პასუხისგებელი. დღეს რაც ხდება ეკლესიაში, სადაც, როგორ, რანაირად, ყველგან პასუხისგებელი არის ილია მეორე. ილია მეორე რო პასუხისგებელია და არ შეუძლია, აღარ შეუძლია, როცა შეეძლო მაშინაც არაფერი არ გააკეთა და არ შეეძლო. ხალხი არ ვიცი რას აკეთებს. მოაჯადოვეს ეს ხალხი და მეორე მონაზვნები მიეკავენ. ბავშვი მოუნათლა, გამიგე? ბავშვი რომ მონათლა, ასე წარმოიდგინე, ახლა კაცი ერთხელ ცხოვრობს და
რაღაცა ქრისტიანობაზე უნდა რა, არ უნდა რა, ცუდად რო გაატაროს მის ცხოვრება და ბავშვი ყავს მონათლული პატრიარქს. ანუ მეტი სიხარული რა უნდა გაუკეთდეს ახლა პატრიარქმა მომონათლა ბავშვი, მაგრამ იმიტომ უყვარს რა, ხო ხო აზეხარ ახლა უყვარს. არა, მარტო მოდის ზოგს არ აყვარდება. ახლა დაუშვა შეიძლება და აი რო კითხო ახლა დაუშვათ, ასეთი რაღაცა შეიძლება ვერ ერკვევა და აი გითხრას რომ ალბათ 100-ია საჭირო, გესმის? ანუ უნდა გითხო, მაგრამ უნდა ახსნას. აი მე მეკითხო მას, ვინ ვერ ერკვევა და რა თქმა უნდა. გესმის? მოქმედი მხმელმა საჯარო თუ არ ახსნა, ეს არის უაზრო დროის ხარჯვა. ანუ პირდაპირ აი რა უნდა ახსნას? გარეშე, ჭუბის და ყვირილის გარეშე. თორე სპეციალურად შეიძლება წამოიწყოს ადამიანმა, რომ ამ კითხვებს არ გაეცეს პასუხი და რა ვიცი, სპეციალურად შეიძლება ჩავე მაგ იმისაც შეიძლება აწყოს იმანაც არ უნდა აჩხუბო, გესმის? ანუ დიალოგი უნდა შედგეს ნორმალურ ფარგლებში, სხვანაირად არ გამოვა. აი მე გეკითხები რა, იქ რო ვიყავი იმ დღეს რო ვიდე 8 საათის განმავლობაში ერთი ერთხელ არ ამიწევია ტონისთვის. არც მიყვირა და არც მიგინია რა, როგორც ვიცი ხო. ვიცი, ერთხელ მიყურე და ორჯერაც გიყურე. ხო და არ მიყვირია, მაგრამ არავინ არ შეიბერტყა ყური. არავინ არ არც ყური შეიბერტყა, არც დამირეკეს, არც მითხრეს იცის თუ არა, გადავეცი თუ არა პატრიარქს. აი ესე როგორც შეაყარე კედელს სერჩიო, ველაპარაკებოდი კედელს რა, კაცი დგას, მაგრამ კედელს ველაპარაკებოდი რობოტს. რობოტს რო ელაპარაკო და უგზნობლად რო დგას ესე და აი ეს რო დგას და გელმა ვერ დაგეხმარებით, ვერ დაგეხმარებით, ვერ დაგეხმარებით ესე რო. მოდიში ერთი წამი, ერთი წამი დაგტოვებ რა, ერთი წამი და მოვალე ეხლავე რა, ერთი წამი რა, თუ შეიძლება. ერთი წამი რა. რა უნდა მითხრა? პატრიარქთან ჩვენ რო ვიყავით და ზოს ის 8 საათი ვიყავი? მე ვიყავი 8 საათი და შენ იყავი 1 საათი, დედიკო. ხო. ხო და აი ხალხო, მაინტერესებს რა, არც ერთმა არ იკითხეთ. ხმამაღლა არავინ არ გამოეხმაურეთ ამას. მე დიამ ხო დაიკიდა ვაბშე. 700000 მან კაცმა ნახა 1-4 დღეში და მე დიამ დაიკიდა კი არა. მაშინ მივხვდი რომ მედიაც ქოცები, ნაცები და საპატრიარქო ერთი და იგივე ნაგავია რა, იმიტომ რომ მედიამ ხო დაიკიდა საერთოდ ეგ ამბავი. აა და საერთოდ ყველამ დაიკიდა ეს ამბავი რა, ყველამ, არც ერთმა ამ საკითხს არ ეგონათ, იმათ ეგონათ რომ მე ჩავიქოლებოდი. მე ეგ ზუსტად ვიცი რომ ეგონათ, მე ჩავიქოლებოდი და გავჩერდებოდი და დავნებდებოდი, მაგრამ დღემდე 2 წელია გასულ და არ ვნებდები და არც ვიქოლები, აგერ დაჟე ენაც ავიყროლე და უფრო უარესობისკენ მიდის, ხო? ან უარესობისკენ ის არის, რომ ხალხი მიერთდება თანდათან და სანამ მართლა ეს ხალხი გაღიზიანდება, რაღაცა ხმა ხო უნდა ამოიღონ, ხო უნდა გამცენ პასუხი, ხო და ან მომიწვიონ, ან გამომიგზავნონ წერილი, ან რაღაცა გააკეთონ. იცი რას მეუბნებია? ჩაეწერე და ისე მიგიღებთო. ჩაეწერე და ისე მიგიღებთო. ჩაეწერე. მე მეუბნები. ჩაწერა არის ბოროტის გზა. ესეთი ქრისტიანები ჩაწერით არ უნდა მიდიოდნენ. როცა მე ვიყავი იქ და როცა შენც იყავი და გეცალა, უნდა გააგეღო კარი. და თუ არ გეცალა, მაშინ გამოგეგზავნა ჩემთვის რაღაცა, ან წერილი დაჟღაბნილი, ან ვიღაცისთვის გეთქვა რომ დღეს შეუძლოთ ვარ და ამ გოგოს ვერ მივიღებ და უთხარით ბოდიში მოუხადე და გააგზავნე. პასუხი ხო უნდა გაეცათ? პასუხი კი არა, ჩემი არაფერი, გესმით? არაფერი, მაგრამ ამაზე ხალხი მე მომდგა. რა გინდო და რომ მიხვედიო? გამოვააშკარავე თქვენი აყროლებული სიტუაცია და კიდე მე მომდექი? ანუ მე ვერ ხვდები ეს ხალხი რატომ მომდგა მე საერთოდ რა? ზოგადად თლიანი, აი, ახლა შენ მარტო მაღაზე საუბრო. ზოგადად თლიანი სიტუაცია შეგიძლია რომ აღიქვა და წარმოიქმნა? თლიანი სიტუაცია არის ანალოგიურად ის, რაც მე მომიხდა, იგი ანალოგია რა. ეს არის ანალოგი. არავის არ უსმენენ. ვისაც საქართველოს სიკეთე მართლა უნდა და ჭეშმარიტად არ უსმენენ, აიგნორებენ. დღევანდელ სიტუაციაში, დღევანდელ საქართველოში რა სიტუაციაა და რა პრობლემაა ბავშვი? დღევანდელ საქართველოში არის დაქირავებული ხალხი და თან აყოლიებული ხალხი, იმ ხალხს რომლებსაც ცვლილება უნდა, მაგრამ ამ ცვლილებით ვერაფერს ვერ გააღწევენ, იმიტომ რომ კარგი ვთქვათ, შეიცვალა, ვთქვათ ეს სახელმწიფო შეიცვალა. ვინ მოყავთ? ვინ?
არა არა შეცვლა არაფერია გასხოვება არა როგორ შეიცვალა გამორიცხულია მაგე ახლანდელი დღევანდელი პოლიტიკოსები ვინც არიან თუ გინდა ერთი თვის მისული იყოს და ახალი სახე იყოს ყველა არის ერთი ანუ ერთი არიან ერთი არიან ანუ ოპოზიცია და პოზიცია ძალიან ერთი ერთმანეთს ავსებენ ერთმანეთს კომფორტულად არიან ერთი ღარიბი ადამიანი ერთი ელისაშვილი დაიგიყავენ და იმას ხანი კიტურტავენ და ყანათი ღარიბის ანუ არა ღარიბი იმას არ ვამბო უბრალოდ ბიზნესმენი უნდა იყოს რა მილიონები უნდა ქონდეს და მეორე უნდა იყოს ისა პარლამენტარი რა რომ მისი ბიზნესები კრიშოს რა სხვა მეტი არა აქვს საქმე იმიტომა მე დიდი ბიზნესმენები რომ ავალებენ ის მიწამოგვეცი ის მოგვეცი და რომ უფორმებენ და რაღაცა ხო აზე ხა ესმის მესმის მესმის იცი რა არის ანუ მე მე რას ვერ ვიგებ იცი ცვლილება ესეთი როგორც უნდა მოხდეს სახელმწიფოში ხა დღეს რაც ხდება ხო ნორმალური ადამიანი ჯერ ერთიც არ გავა ეხლა იქ რუსთავეზე მაგრამ აუ არ ვიცი მართალი გითხრა საერთოდ ისეთი რაღაც უნდა მოხდეს რომ საქართველოს მართლა მიწაზე გაენთ ხალხი უნდა ადამიანების სასულიერო პირებიც მათ შორის ყველა ვინც იქნება რა ვიცი ჩვეულებრივად მივახ მე ვითხოვოთ მაგალითად აი მე მაგ მაგალითად მოთხოვნა ვითხო მაგალითად აგერ ქუთაისის აი ის რო არის პარლამენტი გაკეთებული ხო არის და ის რა ქვია უქმე გაუქმებული რო არის აი მე ვითხოვოთ გავაკეთოთ აქცია დაუშვათ თუ რაც იქ პერფორმანსი თუ რა ვიცი აგერ TikTok-ში თუ ნებისმიერ იმაში TikTok-ს კარგად არ ვიცი რა ვეღარ და ადამიანები ვერ ნახე რომ ასწავლოს რა ანუ ნორმალურად რაღაცეები ყველგან თუ სადმე შესაძლებელი იქნება და კიდე ვისაც გული შეტკივა და შევიკრიბოთ პარლამენტი იქნება თუ გინდა რა კანცელარია ნებისმიერად სხვა ადგილას ნებისმიერ ადგილას შევხვდეთ ვილაპარაკოთ და მე ვითხოვოთ ის რომ მაგალითად იმ პარლამენტში არ გვიშოვენ იქანე ვაინც და აქეთ როგორც დარბაზი თუ რავი რაღა რაც გინდა ის დაარქვი მოვიდნენ ვინც უნდა გაცეს სამღვდელოა იქნება თუ პარლამენტარები იქნება თუ ვინც იქნება ხალხთან ერთად დაგვაჯინონ ჩვენაც შევით შეგვიშვან ჩვენაც რა აი მაგალითად ხო იყო რაღაცეების მოთხოვნა ხო დაждენ ხო ვისაუბრეთ ანუ ირაკი ღარიბაშვილი იყო მაშინ იგი აი ის რო გაყიდენ ქუთაისის ისან აფელა ახლავარ ქუთაისს გაყიდენ და ძლივს მოაშორენ აქედან ხო და აი ასე მდგომარეობაში ხო მივახცევ შედეგს ისე გამორიცხულია ისე რა არის დაზი აი უყურე შენი მოთხოვნა გასაგებია ჩემთვის და მე რომ ვიყო ვთქვათ პრეზიდენტი ანა ან რა ვიცი ესეთი პირი როგორიც არის პატრიარქი მე მოვისურვებდი შენთან შეხვედრას მაგრამ ნახე შენ რა მოგივიდა შენ მიხვედი პატრიარქთან პატრიარქმა ზედაც არ შემოქხედა მე ხო მივედი იგივე ხარ როგორც შენ თითქოს შენ მისულხარ რა ჩათვალე რომ შენ მიხვედი ჩემს ადგილზე შენ იდექი რა მაგრამ ზედაც არ შემოქხედა გიჟად ჩაგთვალა ვერ არისო ეს გოგო იფიქრა მიუხედავთ იმისა რომ ნათესავი ხარ მის ფეხზე დაგიკიდა აი იმიტომ ვამბობ რომ ჩემი მაგალითი არის ნებისმიერი ქართველის მაგალითი თითქოს ის მდგარა იქ რა ისე მოექცევენ როგორც მე მომექცნენ სუ ფეხზე კიდიათ მაგალითი ქართველის გულის ტკივილი სუ ფეხზე კიდიათ რომელიმე ისეთი ადამიანი რომელსაც მიუწდება სასულიერო ხალხთან ენა თუნდა მე მყავს ძმა რომელიც მეუფეს ხო ძალიან თხოვნა იქნება ჩემი ძალიან დიდი რომ დააორგანიზო და ეს ადამიანის შეახვედროთ ისეთი ადამიანს რომელიც და იქნება და მართლა რაღაცებში ცდება დაამშვიდოს აუხსნის ისე კი არა აგდებულად და შეეწერე და გინდა მინდა შეგიშო მინდა არა ეს რაც ხდება ყველამ კარგად ვიცით სასულიერო პირებმაც და მოგდავებმაც და უგდავებმაც დავი ხო დავი ისინი არის რომელიც ვერ ხვდებიან, ვითომ რა უჭირს ხალხს რა, რა პრობლემებია. ხო, და მაგას მე შევახსენებ, რა პრობლემებია ხალხს, მაგი არ არის პრობლემა და ბევრი შეახსენებს. ბევრია. მადლობა დაზმი, პირველი ხარ, ვინც ახლა ესეთი რაღაც გააჟღერა რა. პირველი ხარ მართლა. აი, მოთხოვნა რომელიც შენ გააჟღერე ახლა რა, ქართველი ერის სახელით, იმიტომ რომ
ჩემი სახე არის ქართველი ერის სახე. მე რამდენს ვიცნობ, იცი, ჩვენც ვიყავითო კაცო მანდო და ესეო რა და მიაყურადეს. მე რა უნდა თქვა თქვენ კი ხალხო არ უნდა იყვიროთ ესეთი რაღაც თუ ხდება? ხო უნდა გააგებინოთ ხალხს. აი იმ ადამიანებს მოგმართავთ, ვისი შვილებიც კიდე მონათრული არის. მოერთვა გაგიზარდო ჯანმრთელები, ქრისტიანები, ჯანმრთელი გოგონები, ჯანმრთელი ბიჭები და რა ვიცი, თქვენი მომავალის იმედზია და მომავალს მაგია ხო, მე შვილები არ მყავს, მაგრამ იმდენი პატარები მყავს, ირგვლივ ხო, მიყვარს უყველა და ძალიან რა ვიცი, იმედი იმაგდა, რავი, ალბათ სავარაუდოდ მეც მეყოლება შვილები, მაგრამ ისა რა ქვია, აკ პატარებზია დამოკიდებული რა, საქართველოსი ცხოვრება ხა, მაგენი რო უცირესობაში იქნებიან და ცუდად იქნებიან და მაგენი რო ფაბრიკაში იმუშაებიან, ახანე მის საქართველოში და აქ ჩამოსული ადამიანი იმათ რო იქნება და წინსვლა არ ექნება ხო? აი ესეთი ცხოვრება, რო არ შენ მოხუცი იქნები და მე რო მოხუცი ვიქნები, აო, ათმაგად მოგდებით, რო ესეთი ცხოვრება დარჩება. აი მაგალითად ომი რო იყო, მაგალითად ჩვენთან ახო არ უხაროდათ, ხა ომში მიდიოდნენ და აუ ვიცი, ყველანაირად გაგვწყვიტენ, როჩე გაგვსრისენ, გენოციდი მოგვიწყვენ ყველანაირად რა. რაც არ ეყვენ, ერთმანეთი დაგვახოციეს რა, რაც სისხლი ვერ დალიეს, როჩე ჩვენ დაგვახოციეს ერთმანეთი. ხო და ამას გაანალიზება უნდა, ძალიან კარგად იციან ყველამ, ვითომ ბლატნოები რომ აუ მე ნაომარი ვარ და ვისე უმებოდი მე რე აბა, ვისე ვისკლავდი აბა, ვისე უმებოდი. რა მოხდა 93-ში და 91-ში? მაგი იაგოს მე მაგიტო პროსტა პატივს წემ რა, მაგიტო რომ მაინც ეკითხება რაღაცეებს რა, რაღაცეებს და რა ვიცი. мама чем сейчас моколили усуалот иго იქ омში და მომიყვა რომ ესე იგი ჩვენ რომ омში ვიყავითო ეხა ქართველი ქართოს ხო არის რო დაო და მე რო წყვებს ანუ мама ჩემს წყვებს აბარებდნენ ხო რა არის ეს რო და ეს რო და ქართველი დაჟე აყაჩაღებდა ერთმანეთს ქართოს ესო და мама ჩემი არის რო და ქართველი ხო ეს არის ხო და და ეს ხო ხო და ესე იყო რა რომ მართლა ისეთი შესაძლებლობა იყო ვერა კაცი კაცს ვერ ცნობდა იცი რა ებს აკეთებდნენ ერთმანეთის ბანაკში იარაღებს უპარავდნენ იარაღებს პარავდნენ და ვერ ის ხალხს ამ ხალხს მერე კლავდნენ იმით რომ მოღალატეებად თვლიდნენ ძალიან განუკითხაობა იყო რატო მოხდა თუ იცი რატო მოხდა და ხო მე ვფიქრობ რომ ქართველი ხალხის გენოციდი უნდოდათ და შევიწროება და შევსვი და რატო უნდოდათ მაშინ მაგის პასუხიც მითხრა დღეს რაც გააკეთეს რომ ურიები შემოგვიყვანეს და საპატრიარქოსშიც ურიები ზიან პარლამენტშიც ურიები ზიან და ვითომ ქართველები არიან ეგ რომ მოეწყოთ და მოაწყოს კიდევ პარლამენტშიც მაგენია აბა რა არის პარლამენტშიც ნაგავი ხალხია ხო და რა გინდა ჩვენ მოგვისმენენ ეგენი ქართველებს ჩვენ ჩაძაღლებას ვთ მაგათ და ეს ხალხი კიდე მე მომდგა მართლა ეს ქართველები ესენი არიან როგორი ცი თუ არის შესაძლებელი ვინმე ახალგაზრდა ჩაგვერთეთ ან რა ვიცი აი ასე 20-დან 25-მდე თუ ვიყურებთ ვინმე 20 აი მაგალითად კითხვა მინდა აი პატარებს კიდე რა მაინდა არის თამარ იცი აი არჩევნები ეს არის ტყუილი ანუ მოგონილი ტყუილია რა ხალხის სამართავად იცი რა არის არჩევნები უკვე 2007 წლიდან 2004 თუ როდის იყო 2004 წლიდან აღარ არსებობს ეს არის აღებული სისტემა თლიანად საქართველოს არის აღებული სისტემა აქ მიმდინარეობს გადაცვლები ვითომ და ხალხი მოატყუონ და ვითომ და ხალხი ესე იგი დააჯერონ იმაში რომ ივანიშვილმა შეცვალა სააკაშვილი სინამდვილეში ხდება ერთი და იგივე სიტუაცია სააკაშვილს იშორებენ თავიდან იმიტომ რომ მაგრად გარეკა და მაგან პიროვნულად მაგრად გარეკა ივანიშვილს სვავენ ერთი და იგივე კლანის წარმომადგენლები ა ივანიშვილი რომელიც მართლა იმიტომ გამოიყენეს რომ ადვილად გაეყალბებინათ ეს არჩევნები და ვინმე სხვა რო არ მოსულიყო და სხვა გზით არ წასულიყო ივანიშვილის იმედი და წინასწარ აგეგმინეს ალბათ წინასწარ აკეთებინეს ისეთი საქციელები როგორიც არის მრევლის გულის მოგება და მრევლის გულის მოგება ხდება ეკლესიების მშენებლობით ეკლესიები აშენებინეს ამ კაცს
იმის გამო რომ დასაბეგრი ნაკლებად გასულიყო მისი ბიუჯეტიდან, ამის ხარჯზე აშენებდა ეკლესიებს, მას არც ერთი ცენტი არ დაუხარჯავს ეკლესიების აშენებაში, გარდა იმისა, რომ მან სტრატეგიულად შეისყიდა ქართველი ხალხის ინტერესები. ქართველი ხალხი შეისყიდა მან, როგორც პარლამენტი, ისე საპატრიარქო და მისი მრევლი. დღესდღეობით უკვე ისეთი მდგომარეობაა, რომ ის ზის წყნარად, ჩვენ ფეხზე ვკიდივართ. Ну, საქართველოს უკვე ისე დღეშია, რომ სიგიჟე ხდებაო, როგორც თვითონ ამბობს, სიგიჟე ხდებაო, საქართველოს ევროპას გადაუსწრო. Ისე მაგრად ვართ თურმე და ვცხოვრობთ ბიუჯეტურად. იზრდება თურმე ჩვენი ბიუჯეტები და მის სიზმარე და ზღაპარა, ხო იცით, ზღაპარ იმას რა ქვია? სიზმარე და მეორეს რა ქვია? ადამიანი რო თვითონ ფიქრობს თავი იმაზე, რო ფიქრობს რა ქვია, თავის ოცნებებს, რო გონია, რო ოცნებები მართლა არსებობს, განხორციელდა უკვე რა. ანუ ადამიანი, რომელიც შემოდის იმ გზით, რომ ხალხი მოსყიდული ყავს უკვე. ხალხი უკვე მოსყიდული ყავს ამას 2011 წელში. მაგას ფეხზე კიდია უკვე ხალხი რა სიტყვის მასზე. ძალაუფლება არის უკვე ვიღაცის ხელში, რომელიც აკონტროლებს მთლიანად ქვეყანას და ხალხის აზრი აღარ აინტერესებს. იმიტომ რომ ეს ხალხი მაინც მიწას მიბარდება დროთა განმავლობაში. ივანიშვილს ვერავინ ვერაფერს ვერ უზავს, იმიტომ რომ ხანთვითმფრინავით დაბრინავს და ეგ თუ მანქანიძადის ყველაფერი იკეტება და მარტო ეგ გადის. Ну, წარმოიდგინეთ, ახლა როდესაც სიტყვით გამოდის მის წინ ისინია დაცვითი ბრონჟილეტი კი არა და გამჭვირვალე შუშები. ხო, არ ვიცი მაგას რა ქვიათ. კაცი იმ დონეზია უკვე შიშებში, რომ ძალიან კარგად იცის რაც დათესა ქვეყანაში და ძალიან კარგად იცის, რომ შეიძლება ტყუიაც მოხდეს თავში, მაგრამ იცავს თავს, იმიტომ რომ აქვს მაგის საშუალება, ყველანაირი საშუალება აქვს, მაგას ხელს ვერ დააკარებენ, ვერაფერს ვერ უზავენ და აგერ ეკლესიაც ჩვენი მათ შეუერთ და ეუბნება, რომ შენ გიორგი ფრინველი ხარ და ყოჩახ რა კარგად აგვარებს საკითხებს უცხოეთსა და საქართველოს შორის, რუსეთს რა მაგრამ მოგვიგვარე რუსეთის საკითხები. გესმის? რუსეთის საკითხები კარგად მოგვიგვარეთ და ახლა მოდი იცი რა ვქნათ, გავაგრძელოთ ესე თამაში, რა ხალხი მაინც ვერაფერს ვერ იზევს, ძალიან ცოტანი არიან, წასული არიან თითქმის საქართველოს მოსახლეობის ნახევარი, ნახევარი ბავშვები არიან და ბებრები დარჩენილი ქვეყანაში და აგერ მე და დაზმირი რო ვსაუბრობთ, ეგენი ვინ არიან, გას ეგენი ვერაფერს ვერ იზავენ, მაგათ გიჟებად ჩათვლიან ხალხი. ვიღა დარჩა? უმრავლესობა კიდე აქედან მისდარჩენილია, მუშაობს და იმის თავი არ აქვს, რომ გავიდეს თორე სამუშაოს დაკარგავს, თუ ყველაფერი აწყობილი აქვს რა. სუპერ აწყობილი აქვს ეს გეგმები. აბა მოდი ახლა დავდგეთ და ვიფიქროთ, რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა გავაკეთოთ, ვის უნდა დაუძღოთ? მეფე მოვიყვანოთ? სად არის მეფე? ვინ აკეთებს მეფე? აბა სად არის მეფე? არა, მეფეს არ გვაწყობს, ხალხს არ აწყობს, ახალგაზრდებს არ აწყობს. Ну, რაღაც კატეგორია, არ აწყობს, ზოგს აწყობს. А, რა გავაკეთოთ? ქრისტეს დავუძახოთ? დავუძახოთ. ჩემი мотиваცია ქრისტეს დავუძახოთ. დიახ. ქრისტე მოულის მაგათ. მე რაც გასაკეთებელი მქონდა, ის გავაკეთე უკვე და აგერ გითხარი და დაზმირმაც მადლობა, დაზმირ, მართლა მადლობა, რომ შენ ერთადერთი ხარ, ვინც ხმამაღლა ჩემს ლაივში მოითხოვე, აი ის რაც მოითხოვე რა, რომ იქნებდა ვინმე იცნობდეს სასულიერო პირს, რომელიც მოაგვარებს ამ საკითხს, რომ შემახვედრონ პატრიარქთან რა. აი ერთადერთი ხარ, რამდენ ჩამერთო მას მე რა, ის ვინც ჩამერთო იმანაც დამცინა პრინციპში, რომ შენ კიდე მათ ხარ ჩახვეულიო და მე მაგალითად მეგობრებო, მე ჩემი მისია მაქვს, მე ვიცი მე რა უნდა ვაკეთო და მე თუ თქვენ ვერ გაგაგებინეთ, რომ ჩემი გზა და ჩემი საკეთებელი ეს არის, ხო? ჩემი პრობლემა ეგ არ არის, მეგობრებო. თქვენ მაშინ თქვენი გზა იპოვეთ. თქვენ გაქვთ თქვენი გზა და თქვენი გზა თუ გაქვთ, მაშინ თქვენი გზით აკეთეთ ეს ყველაფერი. ხო ხედავთ, რომ შეკრება არ ხდება. უკვე დაახლოებით 100 ადამიანია დაზმირი, რომელიც მეუბნება შევიკრიბოთ, შევიკრიბოთ. ვერ ვიკრიბებით, მეგობრებო, ვერ შევიკრიბებით. ჩვენ ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ, ასტრალში ერთმანეთი ვაღიაროთ.
ჩვენ ვაღიაროთ ერთმანეთი, აღიაროთ რომ მე სამართლიანად მივედი იქ, ვაღიარო რომ დაზვირს აქვს მოთხოვნა, საფუძვლიანი მოთხოვნა, ვაღიარო რომ ვიღაცა სხვას აქვს თავისი საფუძვლიანი მოთხოვნა, ვიღაცა სხვას კიდე თავისი საფუძვლიანი მოთხოვნა. ეს საფუძვლიანი მოთხოვნები აუცილებელი არ არის, რომ მე გულზე მეხატებოდეს, მაგრამ ადამიანი არსებობს, მას აქვს მოთხოვნა და მისი მოთხოვნა არის საფუძვლიანი, მისი მოთხოვნა არის ლეგიტიმური და მისი მოთხოვნა, ნებისმიერი ადამიანის მოთხოვნა არის ლეგიტიმური და ყურადსაღები. თუ ჩვენ ამას არ ვაღიარებთ და ვიტყვით, რომ ეგ ვინ არის, ეგ ვინ არის, ეგ ვინ არის, და რამდენი წინა იმდენი შევხვდა, იმდენი შევხვდა, ვითომ განათლებული ადამიანი, რომელიც ამბობს ეგ ვინ არის, შენ ვინ ხარ, შენ ჩუმად იყავი. მე ჩუმად ვიყო, მაშინ შენაკეთეს საქმე. ოკეი ბრატ, მე ხელები ამიწევია. შენაკეთე საქმე შენ და ის მე რაც დამავალე, ისიც შენაკეთე. შენ ხო ჩემზე 20 წლი დიდი ხარ თუ 50 წლი დიდი, რა ვიცი რამდენი წლი დიდი ხარ. შენაკეთე საქმე რა. შენ თუ იმდეს გააკეთებ, რამდესაც მე ვაკეთებ და შენ თუ ჩემს საქმეს გააკეთებ, მაშინ გააკეთე. მადლობას გეტყვი მარტო. ესე იგი, ზაზა წერს, სისტემა აყროლებულია, SMK პარტიები, საპატრიარქო მასმედიები, ნაცი ქოცი, ყველა მოღალატეები არიან. ამათ სახელწოდებაა საქართველოს მოღალატეთა კავშირი. გეთანხმები. თეთრია, სალამი თამარ, მივესალმები სტუმარს. სანამ ადამიანები ჯგუფი ბელადის იმედად არის, ცნობიერებას სერიოზულ აცდენილია. კი, ცნობიერება სერიოზულად აცდენილია თეთრია, მართლა. დღეს 4 დაჯგუფებაა საქართველოში: ნაცკოცები, ილიას კანტორა, ნარიმანის შეკრებილების დაჯგუფება. დაჯგუფება ურიების კაბალისტური დაჯგუფება. თუ სიმართლე დააფიქსირე, ან აგენტი ხარ, ან სექტანტი და გიჟი. ხო, თია, კარგად ჩამოაყალიბე მართლაც. თუ რამე სხვა აზრი გაგაჩნია და შენი აზრი გაგაჩნია, ან სექტანტი ხარ, ან გიჟი ხარ, ან აგენტი ხარ და ან კიდე უჩინარი ხარ. არ ვიცი, მართლა ეგრია რა. მაგრამ მე გითხარით რა, ნაცარქექია, ხო, ნაცარქექია, კი. სიზმარა, სიზმარაც ხომ არის. ზვიადის შემდეგ ყველაფერი ტყუილია, არავითარი არჩევნები არის ესტაფეტად. ესტაფეტას გადასცემენ ერთმანეთს, ილია ჩამოიყვანა. შევარდნაძე, შევარდნაძემ და ამერიკამ მიშა. რუსეთმა ივანიშვილი, ჩვენ ხალხი სადბართ საღათას ძილში. ჩვენ ხალხი სადბართ და ეხლა ვიგებთ რა. თუ ადამიანი გიჟია, აი გიჟის როლიც ვითამაშებ, ხო? თუ ადამიანი გიჟია, დავცინით. მეც ჩემ თავს ჩავცი ადამიანებთან, იმიტომ რომ მე არ გამოვყოფ ადამიანებისგან თავს, თუნდაც გიჟი იყოს, თუნდაც მათხოვარი, თუნდაც ხელგაწვდილი, თუნდაც კი ამ პარტავნებაში ყველანაირი ვარ, მე ვარ ყველანაირი. მაგრამ მე შემიძლია ავირჩიო გზა, ღვთის გზა და ჩამოყალიბდე ქრისტედ. მაგრამ თქვენს ხომ არ არსებობთ, ანუ მე თქვენ არ გამოგრიცხავთ, როგორც პატრიარქმა მე გამომრიცხა, ან პატრიარქის დაცვა მე გამომრიცხა და ვითომ მე არ ვარსებობ, მე თქვენ გაღიარებთ. ასე რომ ნებისმიერი, ვინც შენს წინაშე წარსდგება, მას ვაღიარებ, რომ ის არსებობს და მე მას ირონიულად კი დავცინი. არ თქვათ თქვენს ძმაზე რაკაო, თორე ხომ წავიკითხეთ წინაზე ქრისტე, რასაც ამბობს, ვინც საცინათ აიგდოს თავისი ძმაო. მოკლედ ერთი სიტყვით, საცინათ ამიგდებ, საცინათ აგიგდებ. ეხლა ვეუბნები საპატრიარქოს რა, ოღონდ ამას დრო სჭირდება და ეხლა უკვე მწიფდება ეგ. აი მწიფდება, როგორ მწიფდება, იცი ბანანი რო აი მწიფდება, მწიფდება რო დალპება და რო გაშავდება და რაღაც, აი ეგრე მწიფდება რა, გაგაშავებთ მერე თქვენ. ხო და მე მაქვს ერთი საფუძველი, მარტო სამხელი. ერთი სამხელი მაქვს. ის სამხელი, რომელიც უნდა მოხდეს,
ის ხსნის, ის არის გასაღები რა. თქვენ თუ კარებს იქით გინათ დაინახოთ რა ხდება. ეს გასაღები უნდა შეურჭოთ გასაღების ჭრილში და გადაატრიალოთ. თუ ამ გასაღებს გადაატრიალებთ, მერე ნახავთ იმის იქით რა ჩანს და რა სამყარო იხსნება. მე სხვა შემოთავაზება არა მაქვს. ამ კარს ვერ გატეხავთ, ვერც ბომბებით, ვერც ყვირილით, ვერც ჯახუნით, ვერც მირტყმით, ვერც აფეთქებით ვერ წდება. ეს კარი წდება მხოლოდ გასაღების მორგებით. გასაღები გააქვს ხელში, შეურჭე და მოარგე და გადაატრიალე. თუ ამ გასაღებს თქვენ არ იღებთ და არა სანამ ამ გასაღებს თქვენ გააკეთებდეთ და შეურჭობდეთ ჭრილში და გადაატრიალებდეთ, თქვენ მიდიხართ ამ გზებით. ნახეთ, ვიღაცა იტყვის, მოვიტანოთ დიდი ხე და მივარტყათო ე ყველა მერთათო. ვიღაცა იტყვის, ბომბი მოვიგონოთ და ეს ბომბით ავაფეთქოთო. ვიღაცა იტყვის, გასიტყვის, მედიტაციაში შევიდეთ და მაგიური ძალებით ეს გავაქროთ ეს კარიო. ერთი სიტყვით ყველას თავისი აზრი ექნება რა. მე მაქვს ჩემი აზრი, მე შემოგთავაზეთ ჩემი აზრი. თუ გაინტერესებთ და თუ საინტერესო იყო ეს თქვენთვის, შეუერთდებით ამ აზრს. თუ არ არის საინტერესო, მაშინ მოიფიქრებთ თქვენ აზრს. მე კი გითხარით ჩემი ყველაფერი და გეუბნებით, აგერ გიყვებით დღეში სამი ვიდეო და ლაიფი მაქვს ჩაწერაზე და დაზმირმა ახლა ერთადერთმა, რომელმაც მართლა ხმამაღლა მოითხოვა, რომ ე ბიჭო, დააკავშირეთ ეს გოგო ვინმეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ძმა ბერია და პირდაპირი კავშირი აქვს ილიას აღმსარებლის ტიპთან, სერაფიმესთან. ბურჯომში რომ იქარა, იქ და რომ გამოიქცნენ, გამოაქცულეს. ოჰ, არ უყვარს ხოლმე რომ ამხელ. გამოაქცულეს ბურჯომიდან, დიახ? ხო და მაგან თუ ვერ მომიგვარა, მეუფე სერაფიმე იყო ერთ დროს და ეხლა ტიტულარული მეუფეა, საქმე ვინ სხვა უნდა იყოს? აბაჰე, თქვენ იცით, თუ მეუფე იოანესთან კავშირი მაქვს, თუ მეუფე იოანემ დამაიგნორა, თუ მეუფე სერაფიმემ დამაიგნორა, თუ მეუფე ნიკოლოზის ცოლი ჩემი ფსიქოლოგი იყო, ესეთი ბჭყალებში ფსიქოლოგი, იმიტომ რომ შემდეგ ყველაფერი ადგა და მუხვა და ეგრანარი ფსიქოლოგი არ ვიცი, როცა პაციენტის ამბებს ყვები სხვასთან. და ისიც სიმართლები კი არ ილაპარაკა, წყვილები ილაპარაკა და წორები გამივრცელა. ხო, სიმართლე რო ელაპარაკა, ეგ არაუშავს, ეგ მაინც ოკეი იქნებოდა, მაგრამ სიმართლე კი არა, აგერ ისეთი რაღაც გავიგერო, გავგიჟდი სხვისგან. მე ნოე მხდელი ნოე გუგუციძესგან გავიგე, რომ ჩემს აბა ახლა რა სახელი და გვარებით დაგასახელებს უყოლას. მღდელი ნოე გუგუციძესგან, რომელსაც სკოლა აქვს დიდი ღომში, დიდი სკოლა აქვს გაშაშარებული და აი 100,000 მოწამის ეკლესიასთან გვერდზე უდგას ეს სკოლა. ამისგან ვიგებ, რომ მე ფსიქიურად ავადმყოფი ვარ და რომ ვეკითხები საიდან ვინ გითხრა ეგ ამბავი, თურმე ჩემმა ფსიქოლოგმა უთხრა მაგას. და მე რა ვურეკავ ჩემ ფსიქოლოგზე, რა ხდება, მე რატო არ მეუბნები თუ ეგეთი რაღაცა? ეს მოსაზრების დონეზე იყო, შენი დედა ვატირე, ეს თუ მოსაზრების დონეზე იყო, სხვასთან იძახი და მე არ მეუბნები მაგას? მომერიდა თქმის, რა მაგარი ფსიქოლოგია, ხო? მეუფე ნიკოლოზის ყოფილი ცოლი, ნინო კანდელაკი, ეს არის ნინო კანდელაკი, ეხლა ვიზეც საუბრობ. თუ იმან ვერ მომიგვარა, ესე იგი, რა ქვია მაგას? საპატრიარქოს ფსიქოლოგების დაარსებული, ჯერ საპატრიარქოს ფსიქოლოგები ყოლება აზზე ხართ ხალხო, რა პატრიარქები და რა მღვდლები ყავს, სულიერებას ვეღარ ერევიან და ფსიქოლოგები რო სჭირდებათ? ადამიანებს უბრალოდ როგორი რამე აიცი? ადამიანებს უბრალოდ რა სჭირთ იცი? აი მართლა ბოლოჟამის ბოლოჟამე, ხო, ნუ აი სამი მეუფე ხო ჩამოთვალე. ნიშნავანი მეუფეები არიან: მეუფე ნიკოლოზი, რაგვარია ეგ ნიკოლოზი, ფაჩუაშვილი, ფანჩულაშვილი თუ ფაჩუაშვილი, მეუფე იოანე გამრეკელი და მეუფე სერაფიმე. ამ სამმა თუ ვერაფერი ვერ მომიგვარა, იქნება თქვენ ვინმე მეუფეს იცნობთ ისეთს, რომელიც მომიგვარებს ამ საკითხს და შემახვედრებს ილია მეორეს. მაგრამ
გეუბნებით, ყველაფერი ეცადნენ, რომ ჩემთვის გაეფუჭებინათ. ესე იგი, როგორც ჩემი პრესტიჟი, ისე გაეგდოთ ხმა, რომ მე ვარ ფსიქიურად შეშლილი და ჩაეყარათ კოვზი ნაცარში ჩაუვარდათ. ჩაუვარდათ. ამიტომ, იმიტომ გეუბნებით რა. მე კიდე ველოდები მოვლენებს, იმიტომ რომ ზეციურ ძალებს უყვართ, როცა ამტანი ხარ და მოთმინების უნარი გაქვს. მე უკვე მოთმინების უნარი აი აქა მომივიდა უკვე და ნუ ეხლა ხო იცენ ზეციურმა ძალებმა ეს ყველაფერი მე სადამდე შემიძლია ავიტანო და სადამდე არა. ხო ისინიც შემთან ერთად კოოპერირებენ, ხო ესე არ არის რომ მარტო თავის ხუშტურზე დადიან ზეციური ძალები. ხედავენ რომ რამდენ შეიძლება, რამდენ არ შეიძლება, რამდენ ამტანი ხარ, იმდენს გაწვდიან იმ დავალებებსაც და ყველაფერს და ვიღაცამ მკითხა რომ საიდან რამდენი ხართო ესეთი რჩეულებიო, კიდევ კარგად არისო საქართველოს საქმეო ესეთ ხალხის ხელშიო რა. ჩვენზია თურმე საქართველოს ბედი დამოკიდებული რა, რომ ჩვენ რო ვარსებობთ თურმე საქართველოს საქმეები იმიტომ ვერ მიდის კარგად. ეს საპატრიარქოს მოსყიდული ხალხის საუბარია, რომ პირდაპირ ნერვებზე უნდა მოგშალოს, ხო? ხო და თურმე ჩვენ დაგვინგრევია ჩვენ რჩეულებს, რომ ჯერ რჩეული მიწოდა და მე არ მითქოს არსად რომ რჩეული ვარ მეთქი, მაგრამ ალბათ რჩეული ვარ, ესე აღმიქვა ხალხმა, რომ რჩეული ვარ და მისი პირით გამანდო ღმერთმა, რომ რჩეული ვარ. ხო და რატომაც არა, ძალიან მიხარია რომ რჩეული ვარ. ხო, ეხლა რაც შეეხება რჩეულებს ვეუბნები, თუ რჩეულები არსებობენ და თუ ზეციური ძალები რჩეულებთან ერთად მოქმედებენ, რჩეულებს აქვთ ამტანობის უნარი. ამტანობის უნარი აქვთ. მაგრამ დრო თავისას მოითხოვს, სისტემა თავისას მოითხოვს. ილია მეორეს დიდი ხანის სული აღარ უნარჩუნდება, მისი ფიზიკურობა უკვე ნულზეა დასული, ფიზიკური ენერგია. მას ფიზიკური ენერგია აღარ გააჩნია. რატო აღარ გააჩნია? ის კიდევ დიდი ხანი იცოცხლებდა, როგორც ამბობდნენ გრიგოლ ხანძთელის წლამდე ასეთი წელიო, მაგრამ მოუჭრეს ეგ. იცი რატო მოუჭრეს, მეგობრებო? იმიტომ რომ მაგათი გეგმა იყო რომ მაგდენი ხანი ეცოცხლა, მაგრამ მაგათი გეგმა და ღმერთის გეგმა სხვადასხვაა რა. ღმერთს სხვა გეგმები აქვს, რო იცოდეთ და მაგათი გეგმა იყო ის რომ ეცოცხლა ამდენი ხანი. ვეღარ იცოცხლებს მაგდენი ხანი. იმიტომ ვეღარ იცოცხლებს რომ ბევრი დანაშაული ჩაიდინა ამ მოკლე ხანში. მოუჭრეს ყველაფერი, მოუჭრეს მთლიანად სასიცოცხლო ძალები. რომელი სასიცოცხლო ძალები? აი ახალგაზრდების გარო მიქონდა, ახალ ნათრულების გარო მიქონდა, ის ძალები მოეჭრა მაგას. მაგას ვეღარ მისდის ეგ ძალები. ეხლა ერთადერთი ძალა მაგას რაც მისდის, სიძულვილის ძალაა, რომ ყველას ეზიზღება ეგ კაცი რა. თუ 1% უყვარს და აფანატებს, საქართველოს მოსახლეობის 99% ეზიზღება ვერ იტანს. აი ეს ძალები ასოლგმულებს ჯერ კიდევ მაგას. მაგრამ ანუ სიზიზღის ენერგიები, ზიზღის ენერგიები, ხო? სიყვარულის ენერგიას. აი ამ ხელათი განსხვავდება სიყვარულის ენერგია ზიზღის ენერგიასთან. აღარ არის, იმიტომ რომ ნახეთ, როგორ საინტერესო რაღაც ხდება, ვინ ზიზღის ენერგიაში იყო, ეხლა ძალა უნებურად გადადის პატიების ენერგიაში. როგორც კი პატიების ენერგიაში გადავლენ ეს ხალხი, ვინ ზიზღის ენერგიაში, მაგას ეს ზიზღის ენერგიის წყაროც ჩამოეჭრება და მთლიანად ეგრევე მოკვდება. მაგრამ რომ არ მოხდეს, დღეს ხომ გესაუბრეთ, დღეს იყო თუ გუშინ, აღარ მახსოვს. ხო. როცა გესაუბრეთ რა, ეხლა რა ხდება? რატომ უნდა შედგეს ეგ გეგმა? რატომ უნდა მოხდეს ის, რომ ეს ქვები მივიდეს მაკასთან? ცოცხალი სანამ არის, ეს ღმერთის გეგმაა, მეგობრებო. ეს არის ზეციური ძალების გეგმა. და ზეციური ძალები ჩვენით მოქმედებენ, ადამიანებით. ეს არ არის ის რომ მე ვარ მარტო. ჩემნაირი ბევრია კიდე ძალიან ამ დედამიწაზე რა. ინდივიდუალურად განსხვავებული. ჩვენ ყველა ერთად მოქმედებთ, ისე რომ ჩვენ შეკრება არ გჭირდება, ჩვენ შეკრებილები ვართ უკვე ასტრალში. და ასტრალში უკვე ვიყავით შეკრებილები, როცა სანამ აქამ მოვიდოდით, გესმის? ჩვენ არ დავშლილოთ არასდროს, უბრალოდ ეს
დროა, ყველაფერს თავისი დრო აქვს და ეს მოხდება, ეს შეკრება და ძალის ამაღლება. ღმერთს უნდა ყველა სულის გადარჩენა, ყველა სულის გადარჩენა. ილია მეორეს შესასრულებელი აქვს თავისი დავალება. ეს თვითონ იცის რა დავალებაც შესასრულებელი აქვს. იქ უკიდია სურათი და მისი ჯვარიც იკუდევს. ვისი სურათიც უკიდია და ვისაც ელოდება, ვისი ჯვარიც განსაკუთრებულად შენახული აქვს, იმან მიაკითხა და ვერ გაიგეს, ვერაფერი ვერ გაიგეს. ბურუსში არიან, აი რაღაცა, აი ეპათიაში არ. მაგრამ მაგასაც გაიგებენ. ყველაფერი დაალაგდება. ის ცხრათავიანი დევიც გადარჩება და ღმერთის სულია ისიც, ღმერთის რჩეულია ისიც. ღმერთს შეუერთდება, ღმერთს ვერც ერთი სული ვერ წაერთვება ბოროტისგან და სატანისგან და ყველა გადარჩება. ჩვენ თუ გონია რომ გამოუვალი არის გზები, აი ესე მოიქცა და იმან იმას აგინა და ეხლა რაღა გამოასწორებს, თქვენ ეგრე გონიათ ადამიანური გონებით, მაგრამ არსებობს ზეციური გეგმები, რომელიც ყველა გამოსავალს პოულობს, ყველაფრიდან გამოსავალს პოულობს. აი ამ ყველაფრიდან გამოსავალს რომ პოულობს ზეციური ძალები, ხო? თქვენ ვერ წარმოიდგენთ, მაგრამ ისეთი უბრალოა ეს გამოსავალი, რომ თქვენ შეიძლება ვერც კი მოტვინოთ ეგ. ასე რომ მე თუ პატრიარქს ვაგინე, ხო, და ჩემი საქმე გავაკეთე, ეს იყო ზეციური ძალების გეგმა. და აი რა გეგმა იყო და აქედან როგორ გამოძრები და როგორ შეუერთდები ქრისტეს, ამასაც ნახავთ რა. ეხლა მეგობრებო, მე წავედი, ჩვენ არ გჭირდება არსად შეკრება, მე ამას ვამბობ ყოველთვის. არ გჭირდება არსად შეკრება, ერთადერთი შეკრება ჩვენ გჭირდება თავში, რომ ჩვენ ვაღიაროთ ერთმანეთი. თუ შენ მიყურებ და მე ჩემზე ამბობ, რომ ეს საწყალი გოგო კიდე იმაზე ლაპარაკო, შენ არ ხარ ჩემთან შემოერთებული. და შენ თუ მიყურებ და ამბობ, აუ რა საინტერესო რაღაცას ამბობს, მეც მაინტერესებს. აბა ერთი რა სიტყვის პატრიარქი, შენ ხარ ჩემთან შემოერთებული. აი ეს შეკრება გვჭირდება ჩვენ და არა ის რომ დავსხდეთ და იქ მილაპარაკოთ ერთი საათი და ყველა თავისას აყანდება და რაღაცა და რაღაცა. ხვდებით, ჩვენ რომ შევხვდეთ 5 საათის რომ ვიჯდეთ, იქ კონსენსუსამდე ვერ მივალთ. ვერ მივალთ ბოლო სიტყვამდე. ყველას თავისი აზრი ექნება, ყველას თავისი სიტყვა ექნება სათქმელი, ყველა ზევენდომება რო თქვას, ყველა ჩაიჭრება ერთმანეთს პირში. ქართველების შეკრება მე ვიცი როგორიც არის. ყველას არ გვაქვს ჩვენ მოსმენის კულტურა, არა. ჩვენ მოსმენის კულტურა არ გვასწავლეს. მოსმენის კულტურა მე გერმანიაში ვისწავლე სხვათაშორის. ცხეთის ეკლესიაში ჰელოვინის ქუდი ეხურა ქართულ ჯვარს და ხონელმა ახალგაზრდა ბიჭმა გვარად ფანცულიამ ლევანმა, ხო, ეს ჯვარი გადააგდო, უფრო სწორედ მოხსნა და ამის შემდეგ ეს ახალგაზრდა საგიჟეში გამოაწყვდიეს ვაკონკრეტებ, ანუ ჯვარს მოხსნა ჰელოვინის ქუდი და გამოამწყდია საგიჟეში. კი, მე ვიცი მაგის შესახებ, მქონდა კიდევაც ლაიფი. ესე იგი, ტიპ ადამიანმა, რომელმაც ქუდი ჩამოხსნა და დაამსხვრია, დაიმსხვრა ის ქუდი, რა თვითონ ძალით კი არა, დაიმსხვრა ის ქუდი უბრალოდ, საგიჟეში გამოკეტეს. და შემდეგ რა მოხდა, იცი? ერთი წელი ჰქონდა ვადა. ერთი წელი რო გავიდა, კიდე დაუმატეს 9 წელი. იცი ვინ? საპატრიარქო. და არავით არის პოლიტიკური საკითხი აღარ არის. ეს არის საპატრიარქოს საკითხი. თუმცა ეგენი ერთი არიან, პოლიტიკა და თქვენ რას ფიქრობთ, მეგობრებო? უნდა შემხვდეს თუ არა პატრიარქი? აბა დაპლიუსით, ვისაც გსურთ რომ უნდა შემხვდეს პატრიარქი, დაპლიუსით რა. პლიუსი პლიუსის დაწერა მაინც ნუ დაგეზარებათ. დააპლიუსეთ, პლიუსი დაწერეთ. აი რა არის, იცი? ან დიახ დაწერეთ, ან თქვენებური კომენტარი დაწერეთ. თქვენ რას ფიქრობთ, უნდა შემხვდეს თუ არა პატრიარქი? ეთანხმებით, რომ უნდა შემხვდეს პატრიარქი? ზაზა წელს 1000 1 000 000%-ით. ზაზა, მადლობა ზაზა, მადლობა.
დანარჩენები არაფერს არ ფიქრობთ? ორი კაციც უკვე კაცია, ხო? თამარ ბოსტაშვილი. სამი პლუსი. მადლობა თამარ, გაიხარე. მედია გველესიანი. მადლობა მედია, გაიხარე, ერთი პლუსი. შეამორჩით. ვინ ფიქრობთ, რომ უნდა შეფხვდეს პატრიარქი? ვინ ეთანხმებით? თოდუა, თოდუა, კკპ გეთანხმებით. ის ალბათ შეცდომა კკპ გეთანხმებით. მადლობა თოდუა. ვინ ფიქრობთ, რომ უნდა შეფხვდეს პატრიარქი კიდე? აი 13-15 ადამიანი მიყურებს. თუ ფიქრობთ, რომ უნდა შეფხვდეს პატრიარქი, მომწერეთ გეთანხმებით ან დაპლუსით ან რაღაც ესეთი მომწერეთ რა, რომ ვიცოდე. ზაზა ამბობს, აუცილებლად თანაც სასწრაფო წესით ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე უნდა შეგხვდეთ. მადლობა ზაზა. ლალი მაისურაძე, პატრიარქი თუ ხალხს არ ხვდება და მით უმეტეს მის ნათურლებს, მაშინ რაღა პატრიარქია? მადლობა ლალი. თამარი სოირაშვილი, კი უნდა ლალი მაისური, უნდა შეგხვდეს. აბა რა, მე ვფიქრობ არაფერი შეიცვლება თქვენი შეხვედრით. ნონა, აბა ეხლა შენ თუ მაგას ფიქრობ, მაშინ დიდ ხელს უშლი იცოდე შეხვედრას რა. რატომ ფიქრობ ეგრე? აი რატო დესტრუქციულად რატო ფიქრობ? კარგი, მაგრამ შენი ნება აიფიქრე. თოდუა, თოდუა, დიახ შეცდომა. ნატალია გულიკაშვილი, სამი პლუსი. მადლობა ნატალია. ლილი დადეშელი, დიახ გეთანხმებით. იამზე დარსაძე, უნდა შეგხვდეს. აი უკვე რამდენი ადამიანი გავერთიანდით, ხედავ? სულაც არ არის შეხვედრა საჭირო. ჩვენ ასტრალში უკვე გაერთიანებულები ვართ რა. სად შეუძლია ქალბატონო ჩვენ პატრიარქს შენთან შეხვედრა? ისეთ მდგომარეობაშია. ხო და იქნება ამან მისცეს ძალა, ისეთ მდგომარეობაშია. ზეციურმა ძალებმა გამომაგზავნეს მეთქი გეუბნები და ეხლა ზეციურ ძალებს თუ არ უშვებთ პატრიარქთან, აბა მაშინ ის ყავდეთ ზეციური და გესვას იქ უძლური. აგერ მეუბნები შენი პირით, რომ უძლურიაო და უძლური თუ არის და იმას არანაირი ძალა არ აქვს ადამიანთა შეხვედრისთვის, მაშინ აგერ ზეციურმა ძალებმა მიაგზავნეს იქ ადამიანი და იქნებ რა უნდათ რომ ისცენ, ხო? ეხ, ლაშა, ლაშა. ნონა ახვერდიშვილი, იმიტომ რომ სატანების ბუდეში ერთი სპეტაკი სული რაც გახდები. იცი რა ნონა, მაგაზე ნუ იფიქრებ, შენ ღმერთი არის ჩემთან და ერთი სული არ ვარ, ჩემს უკან 33 წმინდანი დგას. უკან არა, ჩემთან ერთად, ჩემს წინ და ჩემთან საერთოდ. ასე რომ ნუ იფიქრებ მაგაზე, რომ სატანების ბუდეში ვისაც მიესვლებოდა, ზუსტად ის მიუშვა ღმერთმა რა და ის უნდა შევიდეს. და ვისაც არ მიესვლებოდა, იქ მივიდა, წამოვიდა და უჩუმრად გაატარა ისე. ხო და არ ვიცი, მოკლედ ერთი სიტყვით, მეგობრებო, აი ეს არის გაერთიანება რა. ლაშა, მოდი იცი რა, დაგბლოკავ გინდა? შენ დაბოლილი ხარ, გონია ან რაც აფერის აფეტამანი ხარ გაყნოსილი. ლაშა, დაზმირ, დაზმირი არის სახელი, რო იცოდე და იცი რა, მოდი რა, ვინც არ არის დაყნოსილი, იმასთან წადი და იმათმა გასწავლონ. მე ეხლა შენ დაგბლოკავ, მადლობა. ესე. მეგობრებო, ვისაც მე დაბოლილი გონი ვარ ან გიჟი გონი ვარ რაღაცა, მე ვბლოკავ, იმიტომ რომ ჩემგან ვეღარ ისწავლის ის და ასწავლონ სხვებმა. კობა ხო, ნუ მოკლედ ერთი სიტყვით, მეგობრებო, ეხლა მოდი რა ამ კითხვასაც დავსვავ რა. ეხლა რა მე მეტყობა, მე დაბოლილი ის?
ეხა ისევ საუბრობ რომ დაბოლილი ვარ? აბა რომელს გონი მართ რომ დაბოლილი ვარ რა? რა შენ გონი ვარ დაბოლილივით ლაპარაკო? ხედავ რამდენი ტროლები ყავთ? თანაც რუსული ასობგერებით მიწეს ლაშა ხონი. მოწეულს გავარ ახლა მე? კაი რა. ნონა. ხო რა, მართლა კაი რა. წავედი ახლა მეგობრებო, დაღლილი ვარ რა. ძალიან დავიღალე ამ ყველაფრით, მაგრამ იცოდეთ რომ აი ძალიან არეული ქაოსია სამყაროში, დიდი ქაოსი და ეს საქართველოში იგრძნობა და აგერ უკვე ყველაფერი ერთმანეთში აი თქვიფება ახლა, როგორც აჯაბსანდალი. და ხო ზაზა ეგ და მოკლედ ჩვენ უნდა გავძლიერდეთ, ჩვენ უნდა მყარად ვიდგეთ, კლდესავით უნდა ვიდგეთ, არავინ არ უნდა შეგვაშინოს, ვერავინ არ უნდა შეძლოს ჩვენი შეშინება და მივაწვეთ ბოლომდე რა. ბოლომდე რას მივაწვეთ? ეხლა ჩვენ რომც არაფერი გავაკეთოთ ხო, აი რომც არის ვილაპარაკო ხო, მაინც მოვლენ ეგენი ჩემთან და მაინც მომთხოვენ პატრიარქთან შეხვედრას. ეგენი მოვლენ ჩემთან. გესმით? მაგრამ მე დროს არ ვკარგავ. მე იმას ვამბობ, რაც სათქმელია. თქვენ ბევრი რამე გაქვთ სასწავლი. თქვენ გჭირდებათ გაძლიერება. თქვენ სულიერად ძლიერდებით ამ დონეს. იცი რამდენი წერს რომ მადლობელია ჩემი? ძალიან ბევრი. იცით რატომ? ეს სულები, რომლებიც მართლა ქრისტეს ეძებდნენ, ხო? ისეთი ცალცალკე იყვნენ და ისე დაშორებული ერთმანეთს, რომ უკვე დეპრესიაში იყვნენ. ვეღარ ხედავდნენ უკვე ჭეშმარიტ ჭეშმარიტებას რა და ჭეშმარიტებას რო ხედავს ადამიანი, გულში სიხარული შესდის. ნონა ამბობს YouTube-ზე შენს კომენტარებზე მეც შეურაცხყოფა მომაყენეს. ხო, ეგენი არიან ნონა, თუ გინდა დავბლოკავ რომელია არ ვიცი, მაგრამ ამ სახელზე გვარი ხარ YouTube-ზე? შეხვედრას და საუბარს ყოველთვის აქვს აზრი. ნონა ნახე, შეხვედრაზე მე პატარა ჯგუფებში რომ შევხვდი, შეხვედრები რომ ქონდა, ვითარება არის ესეთი რა, სამი კაცი თუ არის, აქედან მარტო ერთი ლაპარაკობს და სხვა არ უნდა ილაპარაკოს, ან სამი თუ არის, სამიოს უნდა ლაპარაკი. გესმის? ერთი არ ლაპარაკებს ორს და მარტო თვითონ ლაპარაკობს, ან სამიოს ლაპარაკი არ დგება. საუბარი ჯგუფში არ დგება, ვერ დგება, იმიტომ რომ ხან აგრესიაზე გადადის ხალხი, მიჩვეული არ არის საუბარს. ამიტომ იყო მერე პარლამენტი რომ ერთი გამოვა ილაპარაკებს იმის ხმა ისმის მარტო და დღეს დღეობით ნონა იგივე სახელი და გვარი თუ ხარ, მე ვეცდები ეს კომენტარი ნახო და ის ტიპი მაგ ყველას, ანუ YouTube-ზე მე ყველას იმაშვები რა, ვუგზავნი უკვე მთავარ ადმინისტრატორს რომ ეს ადამიანი შეურაცხყოფას გვაყენებს და ისინი იშორებენ პირდაპირ, ანუ მაგას ქვია ქართულად არ ვიცი რა ქვია. ბლოკავენ თვითონ ისინი, მე კი არ ბლოკავ, თვითონ YouTube-ის ადმინისტრატორები ბლოკავენ ესეთ ადამიანებს, რომლებიც შეურაცხყოფაზე გადმოდიან YouTube-ზე. კაი, მეგობრებო, გაკოცეთ ბევრი, მიყვარხართ ძალიან და ჩვენ ერთად ვართ, ერთად. ერთი ათად ან შეგნებულად აკეთებენ ასე, ან მოსმენის კულტურა არ აქვთ, ხო? არა, მოსმენ ძირითადად მოსმენის კულტურა არ აქვთ, არ უსწავლიათ მოსმენის კულტურა.